ისრაელს კოალიციური მთავრობა ყავს. ბიბი არ ნებდება. მარმარილოს ზღვის გასაჭირი. ემუქრება თუ არა პლანეტის ზღვებსა და ოკეანეებს ეკოკატასტროფა. ისტორიის ლაბირინთებში ბერიას უწყების როლი საბჭოთა ბირთვული იარაღის შექმნაში. სულ რამდენიმე წამში მოგიყვებით. მე ნუგზარ უხაძე ვარ. გამარჯობა. Ახლო იგივე შუა აღმოსავლეთით ჩვენი დაინტერესება ისევ აქტიურ ფაზაშია და ამის მიზეზი, როგორც წინა გადაცემაში ითქვა, არის სამხრეთ კავკასიის რეგიონთან მისი შედარების ტენდენციის განვითარება. დღეს ისრაელზე გვექნება საუბარი. ღაზას სექტორთან შეიარაღებული კონფლიქტი ბოლომდე ჯერ კიდევ არ ჩამცხრალა. როდის რა იფეთქებს კაცმა არ იცის. ქვეყნის შიდა პოლიტიკაში კი საკმაოდ დაძაბული ვითარებაა. რამდენიმე წარუმატებელი მცდელობის შემდეგ ისრაელის ოპოზიცია ახალი მთავრობის ფორმირებაზე შეთანხმდა. კერძოდ ნაფტალი ბენეტმა და იაირ ლაპიდმა ბოლოს და ბოლოს შეაკოწიწეს კოალიცია, რომელშიც პოლიტიკური სპექტრის ყველა წარმომადგენელი შევა. პირველად ისრაელის ისტორიაში მინისტრთა კაბინეტის შემადგენლობაში პროარაბული და პროისლამური პარტიაც იქნება. ვგიჟდები ისე მაინტერესებს, შეძლებენ თუ არა ქვეყნის ასე მართვას. მართლა რა საინტერესოა, რომ შეთანხმების მიხედვით მმართველობის 4 წლის განმავლობაში პირველი 2 წელი პრემიერ-მინისტრი ნაფტალი ბენეტი იქნება და ბოლო 2 წელი იაირ ლაპიდი. ოდნავ საეჭო და უცნაური, მაგრამ მაინც საყურადღებო პერსპექტივაა. ბენეტისა და ლაპიდის პარტიების გარდა კოალიციურ მთავრობაში კიდევ 6 პარტია იქნება. შეთანხმება ისრაელის პარლამენტმა, კნესეტმა ხვალ 13 ივნისს უნდა დაამტკიცოს. შეგახსენებთ, რომ 23 მარტს ისრაელში საპარლამენტო არჩევნები გაიმართა. ეს იყო ბოლო 2 წლის განმავლობაში ჩატარებული მეოთხე საკანონმდებლო არჩევნები. პრემიერ-მინისტრ ბენიამინ ნეტანიაჰუს პარტია ლიკუდმა ქვეყნის 120 ადგილიან პარლამენტში უმრავლესობის მოსაპოვებლად საკმარისი რაოდენობის მანდატები ვერ აიღო. ამიტომ პრეზიდენტმა რეუვენ რივლინმა მას კოალიციური მთავრობის ფორმირება დაავალა. თუმცა ნეტანიაჰუს ახლაც არაფერი არ გამოუვიდა და პრეზიდენტმა ეს წინადადება იაირ ლაპიდს გადაულოცა, რომლის პარტიაც არჩევნებში მეორე ადგილზე გავიდა. ნეტანიაჰუმ არ დააყოვნა და ახლად ფორმირებული სამთავრობო კოალიციის წინააღმდეგ გაილაშქრა, რომელსაც ქვეყნის ისტორიაში უდიდესი საარჩევნო თაღლითობა უწოდა. მისი თქმით, მოსახლეობა თავს მოტყუებულად გრძნობს და ხალხს პირდაპირ მოუწოდებს ეს კოალიცია ისრაელის მომავლისთვის სახიფათოა და არ გაჩუმდეთო. უფრო მეტიც, ხმამაღლა იძახის, რომ ახალი კოალიციური მთავრობა ქვეყანას ომის პირამდე მიიყვანს. მოკლედ, ბიბი არ ნებდება. ფიქრმა გამკრა თავში. ტრამპს ხომ არ იმეორებს მეთქი რაღაცნაირად. მან უკვე გამართა შეხვედრები რამდენიმე პოლიტიკოსთან და საზოგადო მოღვაწესთან. არც სასულიერო პირები დარჩენია უყურადღებოდ. როგორც ისრაელის ინგლისურენოვანი გამოცემა Times of Israel იტყობინება, ნეტანიაჰუ ცდილობს მოსახლეობა ფართო მასშტაბიანი გამოსვლებისთვის აიყოლიოს. თამასა აწეულია და პოლიტიკური რისკები გაზრდილი. ბენიამინ ნეტანიაჰუსთვის ეს გადარჩენის საკითხია. მის წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმეა აღძრული. მას კორუფციაში, მოსყიდვაში და თაღლითობაში ზდებენ ბრალს. ბიბი მიცის, რომ მთავრობაში დარჩენით ის თავისი პრობლემის მოგვარება შეძლებს. ზუსტად ამის გამოა, რომ ის ასე მაგრად ებღაუჭება პრემიერ-მინისტრის თანამდებობას. მმართველ პარტიაშიც დუღილია. ბევრი ითხოვს ნეტანიაჰუს გადადგომას. მოსალოდნელია, რომ მმართველი პარტია სხვა პოლიტიკურ ძალებს გადმოიბირებს კოალიციიდან. კოალიციაზე ახლანდელი ზეწოლა ნამდვილად უპრეცედენტოა. მისი წევრები ამბობენ, რომ მუქარის შეტყობინებებს ღებულობენ. ისრაელის უშიშროებას მათი დაცვა დაჭირდა, რაც ერთგვარი სიახლეა ამ სახელმწიფოს მართვის ისტორიაში.
საქმე იქამდე მივიდა, რომ ისრაელის შინაგანი უსაფრთხოების სამსახურის შაბაქის უფროსმა ნადავ არგამანმა ხალხი გააფრთხილა ძალადობის წაქეზებამ და დაგროვილმა აგრესიამ შესაძლოა სისხლის ღვრა გამოიწვიოსო. მოსახლეობა პოლიტიკურად გახლეჩილი და დაპირისპირებულია და ეს ქვეყანაში არეულობის საწინდარიაო, ამბობს ის და ხაზს უსვამს. რადიკალიზაციაზე ყველამ უნდა ვაგოთ პასუხი. ამ სიტყვებმა ისრაელის მოსახლეობაში გააჩინა ეჭვი, რომ კოალიციის რომელიმე ლიდერის მკვლელობაც კი არაა გამორიცხული. ამავე დროს ისრაელში ბევრი ფიქრობს, რომ ეს კოალიცია დიდხანს ვერ გასტანს. ახალი კოალიცია ისეთი ჭრელი და შეუთავსებელია, რომ ექსპერტებიც კი ვერ აკეთებენ მკაფიო პროგნოზს. ჩვენთან საქართველოში როგორ იქნება ნეტავ საქმე, ასეთი რამ რომ მოხდეს, ანუ კოალიციური მთავრობა რო შეიქმნას. ერთადერთი რაც აერთიანებს ისრაელის ამახალ კოალიციას არის ბენიამინ ნეტანიაჰუს გადაყენების სურვილი. მეტი არაფერი აქვს მათ საერთო. გასაოცარია ისიც, რომ კოალიციაში ნეტანიაჰუს ძველი პარტიული მეგობრები და თანამებრძოლები არიან. მაგალითად, პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი ნაფტალი ბენეტი ერთდროს ბენიამინ ნეტანიაჰუს თანაშემწე და მისი კაბინეტის მინისტრი იყო. კოალიციაში შემავალი ერთ-ერთი პარტიის ლიდერს გედეონ საარსაც მინისტრის პოსტი ეკავა. ორივეს ბიბისთან კონფლიქტის გამო მოუწია მმართველი პარტიის დატოვება, რის შემდეგ შექმნეს თავიანთი დამოუკიდებელი პარტიები. აი, ზუსტად ამის გამოა ნეტანიაჰუ ასე გამწარებული და მათ მოღალატეებად თვლის. ერთი რამ კი ცხადია, უახლოეს მომავალში ისრაელის პოლიტიკური ცხოვრება უაღრესად დაძაბული იქნება. რაც შეგვეხება ჩვენ, პროცესებს თვალს ვადენებთ და ყველაფერს თანმიმდევრულად მოგითხრობთ. ის რომ ადამიანი ზოგადად აგდებულად ექცევა დედაბუნებას, დიდ მტკიცებას არ საჭიროებს. შორს რომ არ წავიდეთ, აგერაა გარემოს მიმართ ჩვენი საკუთარი უდიერების ათასობით მაგალითი. ხო, საქართველოზე მაქვს ლაპარაკი. ვერ გაივლი ვერსად, რომ ადამიანის დამანგრეველი ხელი არ ეტყობოდეს ტყეს, პარკს, მდინარის ნაპირს თუ ზღვის პირს. საფრთხეთა შორის, რომელსაც დღეს ჩვენი პლანეტა განიცდის, ყველაზე მეტად საგანგაშო მსოფლიო ზღვებისა და ოკეანეების ეკოლოგიური მდგომარეობა ყოფილა. მეცნიერები ამტკიცებენ და არა უმიზეზოდ, რომ პლანეტა ზღვებისა და ოკეანეების ნამდვილი ეკოკატასტროფისკენ მიექანება, რაც იმას ნიშნავს, რომ ემჩვენიერ დღეს და არც თუ შორეულ პერსპექტივაში მსოფლიო საზღვაო ეკოსისტემა პირველ ყოფილი წყლების მსგავს უნაყოფო სივრცედ გადაიქცევა. აქვე იმასაც გეტყვით, რომ კონსერვატულად მოაზროვნე ადამიანთა უმრავლესობა ასეთ განცხადებაზე სიცილით კვდება, მაგრამ ჩვენ მაინც ფაქტებს შევხედოთ თვალებში, რომ არაფერი არ შეგვეშალოს. ასეთი ეკოსაშიშროების წინ დგას ახლა თურქეთი. კერძოდ, რამდენიმე დღის წინ მარმარილოს ზღვა წებოვანი ნივთიერების უზარმაზარი მასით დაიფარა. მეცნიერები ამბობენ, რომ ეს არის ლორწოვანი ნივთიერება, რომელსაც ზღვის ორგანიზმები გამოყოფენ. სტამბოლსა და მეზობელ პროვინციებში ეს უცნაური ფენა წყლის ზედაპირზე ნაცრისფრად გამოიყურება. ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, ასეთ წყალში ბანაობა საშინლად უსიამოვნო გახდა. გარდა იმისა, რომ ზღვის მობინადრეთა სიცოცხლე საფრთხის ქვეშ აღმოჩნდა. რადგან ლორწო ჟანგბად სამცირებს წყალში. შედეგად გადაუდებელი ზომების მიღება გახდა საჭირო. ინტერნეტში სწრაფად გავრცელდა მყინთავების მიერ წყალქვეშ გადაღებული ფოტო და ვიდეო ინფორმაცია, თუ როგორ ხოცავს ლორწო ზღვის ცხოველებს, თან საკმაოდ დიდი რაოდენობით. ლორწომ არა მხოლოდ ზღვის გარემო დააზიანა, არამედ მყისიერი ეკონომიკური პრობლემაც შექმნა. ლორწოვანი მასა გემების და ნავების ძრავებს აზიანებს, რის გამოც თურქმა მეთევზეებმა უარი თქვეს ზღვაში გასვლაზე. საყურადღებოა, რომ ეს არ არის ზღვის ლორწოს გაჩენის პირველი შემთხვევა. მაგალითად,
2007 წელს ეგეოსის ზღვაში ზუსტად ასეთი ლორწოს მასა შენიშნეს, მაგრამ მარმარილოს ზღვის ლორწო უფრო დიდ სივრცეს მოიცავს. ნივთიერება წყლის სიღრმეებშიც შეინიშნება და რაც მთავარია, ლორწოს მასა იზრდება, განიცდის მიგრაციას და მეზობელ ზღვებშიც გადადის. ის უკვე შავ ზღვაშიც შეინიშნა ორ ადგილას, სამსუნის ზღვისპირის მიდამოებში და ორდუს პროვინციის სანაპიროზე. მეცნიერები უკვე განგაშტეხენ, რადგან სწრაფი გავრცელების შემთხვევაში ლორწოვანი მასა თურქეთის შავი ზღვის თითქმის მთელ სანაპიროს შეიძლება მოედოს. თურქეთის მთავრობამ სწრაფი რეაგირება მოახდინა ამ ფაქტზე. ერდოღანმა დაბინძურების წყაროს აღმოსაჩენად 300 კაციანი ჯგუფი შექმნა. თურქეთის მთავრობის თხოვნით სამეცნიერო ხომალდი ბილიმ 2 უკვე იმყოფება მარმარილოს ზღვაში. გემზე არის 25 მეცნიერი, რომელმაც სპეციალური აპარატურით უნდა ჩაატარონ ცდები და გააკეთონ შესაბამისი ანალიზები და დასკვნები. ისინი უკვე ატარებენ ლორწოს კვლევას, მათ მარმარილოს ზღვის 90-ზე მეტ წერტილში აიღეს სინჯები. თურქეთის ერთ-ერთი ტექნიკური უნივერსიტეტის კვლევის მიხედვით, ზღვის ლორწოს ძირითადად ქმნის ზღვაში ჩამდინარე დაბინძურებული სამრეწველო წყლები. ითქვა, რომ მარილების შემადგენლობა სულ მცირე ორჯერ მაინც უნდა შემცირდეს, რომ 5-6 წლის შემდეგ ჟანგბადის დონე ამაღლდეს ზღვის წყალში. ერდოღანმა გარემოს დაცვის სამსახურს პირდაპირ მიუთითა, რომ შესაბამის ინსტიტუტებთან, მუნიციპალიტეტებთან და უნივერსიტეტებთან კავშირში იმუშაოს პრობლემაზე. ამასთან ერთად მიდის კანალიზაციის წყლისა და მყარი ნარჩენების ობიექტების კვლევაც. პრეზიდენტმა მოსახლეობა დაამშვიდა მისი პოზიტიური ჩართვით. ასე თქვა, ჩვენ გადავარჩენთ ჩვენ ზღვებს, განსაკუთრებით მარმარილოს ზღვასო. მოკლედ, ზღვების ეკოლოგიური მდგომარეობა ყოველდღე უარესდება დედა ბუნების მტერი ადამიანების მიერ გამოწვეული მიზეზების გამო, როგორიცაა გარემოს ზოგადი დაბინძურება, საყოფაცხოვრებო და სამრეწველო ნარჩენები, საკანალიზაციო სისტემები, ჩამდინარე წყლები და კიდევ 1000 სხვა რამ. ორი აზრი არ არის, რომ შავი ზღვის ჩვენი სანაპიროც მოითხოვს უმკაცრესად გაკონტროლებას. ყველასთვის ცნობილია, რომ ზღვის აკვატორიას სჭირდება გასუფთავება, გაჯანსაღება და ეკოსისტემის გაუმჯობესება. ხო და ის მაინცაა ჩვენს ხელში, რომ მკვეთრად გავაუმჯობესოთ წყლის მონიტორინგი, რათა როგორმე შევინარჩუნოთ შავი ზღვის უძვირფასესი და ნამდვილად უნიკალური ეკოსისტემა. ხომ გაგიგონიათ, ძალა აღმარცხნავსო. აი, ზუსტად ასეა საქმე, როცა უკიდურესად გართულებულ რუსულ-ქართულ ურთიერთობაზე ვსაუბრობთ. რუსეთს რომ ძალა ჰქონდა და გამოიყენა ის ძალა ისე, როგორც გამოიყენა, სწორედ ამიტომ დაქუცმაცდა ჩვენი ძირძველი მიწა, რომლისთვისაც დღემდე ვეღარ მოგვიყრია თავი. ეს ძალა ჩვენ ჩრდილოელ მეზობელს ჰაერიდან კი არ მიუღია. არსებობს ისტორიული ლოგიკა, რომელმაც რუსეთი ძლიერთა შორის დატოვა. ამ ლოგიკის ერთ-ერთი დეტალი მის მიერ ატომური ბომბის შექმნის საიდუმლოებაზე წვდომაა. რა არ თქმულა ამის შესახებ და რა არ დაწერილა. ამბობენ, ბერიამ და მისმა სამსახურმა ბირთვული იარაღის შესაქმნელად საჭირო საიდუმლო ინფორმაციის ხელში ჩაგდება მოახერხა, რაც იმდროინდელი საბჭოთა დაზვერვის ყველაზე დიდ წარმატებად ითვლება დღემდე. ახლა რამდენია მართალი ამ ლეგენდარულ ამბავში და რამდენია მოგონილი, ვინ იცის, მაგრამ დღევანდელ რუსულ პუბლიცისტიკას თუ დაუჯერებთ, რუსეთმა დამოუკიდებლად უფრო შექმნა ატომური ბომბი, ვიდრე ნაშპიონარი ინფორმაციის წყალობით, რასაც მე პირადად ცნობის მოყარე თვალით უფრო ვუყურებ, ვიდრე მტკიცერ წმენით. ღრმა ისტორიულ ანალიზს კი ნამდვილად ვერ ვიღებ ჩემ თავზე ამ მცირე ზომის მიმოხილვაში. ალბათ აჯობებს იმას მივყვეთ, რაც უკვე აღიარებულ ჭეშმარიტებად ითვლება. მსოფლიო ისტორია ეპოქალური მოვლენებითაა სავსე და ერთ-ერთი ასეთი მოვლენა ატომური
და წყალბადის ბომბები შექმნა, რამაც ბირთვული იარაღის ხანაში შეიყვანა კაცობრიობა. ეს არის ჩვენი დროის ყველაზე დიდი და საშიში გამოწვევა, რადგან ბირთვული იარაღს აქვს პოტენცია ერთი ხელის მოსმით შეაჩეროს სიცოცხლე დედამიწაზე. ამიტომ დავდექით უკვე შექმნილი ბირთვული არსენალის გაკონტროლების აუცილებლობის წინაშე, რასაც ძალიან დიდი დრო და ძალისხმევა ჭირდება. ბირთვული იარაღის შექმნა ჯერ კიდევ მეორე მსოფლიო ომამდე დაიწყო. პირველობა ამ საქმეში ნაცისტურ გერმანიას ეკუთვნის, ნობელის პრემიის ლაურეატის ოტო ჰანის მეთაურობით, მაგრამ რამხელა ირონია იმაში, რომ პროცესს თავად ჰიტლერი ამუხრუჭებდა, თან ძალიან მარტივი მიზეზით. მეცნიერებას უყურებდა სკეპტიკურად. ბოლოს იმდენი უქნია, რომ სულ გაუჩერებია მუშაობა. ძალიან უცნაური კაცი იყო, მაგრამ ხელაღებით ვერ იტყვი, გონიერი იყო თუ უგუნური. ამერიკელებმა და ინგლისელებმა არ დააყოვნეს და პროცესში ისინი ჩაერთნენ საიდუმლო პროექტით სახელად მანჰეტენი. ალბერტ აინშტაინიც იქვე აღმოჩნდა და 1945 წელს ბირთვული იარაღი უკვე მზად იყო გამოსაცდელად. რაც შეეხება საბჭოთა კავშირს, მისი დაზვერვა ერთ-ერთი მთავარი ფიგურანტი გახლდათ ბირთვული იარაღის შექმნაში, რასაც სათავეში ქვეყნის შინაგან საქმეთა მაშინდელი მინისტრი ქართველი ლავრენტი ბერია ედგა. მის განკარგულებაში იყვნენ ცნობილი საბჭოთა და ტყვე გერმანელი მეცნიერები იგორ კურჩატოვის ხელმძღვანელობით. მათ წინაშე რთული ამოცანა იდგა. ატომური ბომბი 5 წელიწადში უნდა შეექმნათ. აბა გაებედა და წარბი შეეხარა ვინმეს სტალინის ქვეყანაში. საქმეში არაერთი სამეცნიერო ინსტიტუტი ჩაება, მათ შორის 1945 წელს შექმნილი სოხუმის ფიზიკა-ტექნიკის ინსტიტუტი. ამ სამეცნიერო ცენტრებს მართავდნენ მსოფლიოში ცნობილი გერმანელი მეცნიერები მანფრედ ფონ არდენე და ნობელის პრემიის ლაურეატი გუსტავ ჰერცი. არ გაგიკვირდეთ, რომ ამერიკელები იმ დროისთვის უკვე ფლობდნენ ინფორმაციას რუსეთის მცდელობის შესახებ ბირთვული იარაღის შექმნაზე, თუმცა ამერიკელები საკმაოდ არხეინად გრძნობდნენ თავს, რუსეთს სად ექნება ამხელა ცოდნა და რესურსი ატომური ბომბი რომ შექმნანო. შეეცდნენ, რადგან პროცესში მეცნიერებთან ერთად ლავრენტის დაზვერვაც ჩაერთო ენერგიულად. მათ ისეთი უცხოელი მეცნიერების ზებნა დაიწყეს, რომელიც საბჭოთა კოლეგებს ხელს წაუკრავდა ბირთვული იარაღის შექმნაში. და იპოვეს კიდეც. ეს იყო გერმანელი ფიზიკოსი კლაუს ფუქსი, რომელიც პირდაპირ იყო ჩაბმული ამერიკაში ატომური ბომბის შექმნისა და მისი გამოცდის პროცესში. ერთი სიტყვით, ეს ბრწყინვალე ფიზიკოსი საბჭოთა დაზვერვამ შედარებით ადვილად მოიგდო ხელში, რადგან ნაცისტებს რომ გამოექცა, ინგლისში ეფარა თავი და მოგეხსენებათ, საბჭოთა კავშირს მაშინ ბრიტანეთზე უფრო ადვილად მიუწვდებოდა ხელი, ვიდრე გერმანიაზე. ფუქს მოსწონდა SSRK და სულაც არქენჯნი და სინდისი საბჭოთა მეცნიერებას ამერიკული ცოდნით რომ ამდიდრებდა, ანუ სოციალისტური რუსეთის სასარგებლოდ რომ ჯაშუშობდა კაპიტალისტური დასავლეთის წინააღმდეგ. საბჭოთა დაზვერვისა და გერმანელი მეცნიერის კავშირი წლების განმავლობაში გრძელდებოდა. საბოლოო ჯამში გერმანელმა ფიზიკოსმა საბჭოთა კავშირს დეტალური ინფორმაცია მიაწოდა ბირთვული იარაღის შექმნაზე. გარდა ამისა, ინფორმაციას ბირთვული იარაღის შესახებ ამერიკიდან საბჭოთა დაზვერვას ცოლ-ქმარი ჯულიუს და ემილ როზენბერგები აწვდიდა. მათ საბჭოთა კავშირს ნაგასაკიში ამერიკის მიერ ჩამოგდებული ატომური ბომბის ნახაზები და თეორიული მასალა მიაწოდეს. 1950 წელს მას შემდეგ, რაც საბჭოთა დაზვერვის ქსელი გაშიფრა ამერიკის ეროვნული უსაფრთხოების სააგენტომ, ინგლისში დააკავა გერმანელი ფიზიკოსი კლაუს ფუქსი, რომელმაც საბჭოთა შპიონაჟის სისტემა გამოააშკარავა. როზენბერგებიც დააკავეს და 1953 წელს სიკვდილით დასაჯეს. ეს იყო ამერიკაში სამოქალაქო პირის დასჯის ერთადერთი შემთხვევა შპიონაჟის ბრალდებით ცივი ომის პერიოდში. სულ ეს იყო დღეს. მომავალ შეხვედრამდე
ისევ შაბათს, ისევ 19 საათსა და 30 წუთზე. ნახვამდის.